ბატონო, მოდი აქედან დავიწყოთ, რომ მიღებული გადაწყვეტილება რომ შევაფასოთ, პირველ რიგში გვჭირდება შევაფასოთ განვლილი გზა გადაწყვეტილებამდე, როგორც მივედით. დანიელ მომლაძის აქციების კონტექსტში დაკავებული პირებიდან დანიელ მომლაძის кейსი ხასიათებოდა იმ განსხვავებით, რომ დანიელი უცვლელად გამოძიებაში გამოცხადდა აღიარებით ითანამშრომლა გამოძიებასთან და მიიღო არაერთ საპროცესო მოქმედებაში მონაწილეობა, გულისხმობ მის ნაწილში მტკიცებულებების დაიდენტიფიცირების და დაფიქსირების მიზნით. ეს გახდა მიზანი გახდათ იმის, რომ გაფორმებული იყო საპროცესო შეთანხმება და მისაღების შესაძლო სასჯელებიდან მიიღო მინიმალური სასჯელი. ეხლა ამას ჩვენ ვითხოვდით არაერთი დღის განმავლობაში, ვითხოვდით ჯერ კიდევ გამოძიების ვადიდან დეკემბრის თვიდან მოყოლებული, რასაც ვაკეთებდით არ მხოლოდ ზეპირსიტყვიერი კომუნიკაციით, არამედ წერილობითი განცხადებებით და არაერთი სამოტივაციო მათ შორის მოქმედებით ამ დროის განმავლობაში, მაგრამ ჩვენც გაუგებარი მიზეზით პროკურატურამ მიიღო გადაწყვეტილება უარი ეთქვა საპროცესო შეთანხმებას. თავისუფლად საპროცესო შეთანხმების იძულების მექანიზმი არ არსებობს, ეს არის სრულად დისკრეცია სახელმწიფოსი, მაგრამ სამწუხაროდ ყოველგვარი ობიექტურად აქრმადი მოტივაციის გარეშე მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება და ამან განაპირობა ის, რომ ჩვენ მოგვიწია სასამართლო გადაწყვეტილების მოლოდინის რეჟიმში გადასვლა. თავისუფლად სასამართლო გადაწყვეტილება, რომელსაც შეეძლო გამოეყენებინა 50-იან მუხლით გათვალისწინებული შეღავათები და სასჯელი შემცირებია 1/13-ით გამოყენებული არ იქნა ჩვენთვის გაუგებარ მიზეზზე მითითებით. ეს გაუგებარი მიზეზი გახლავთ კონტექსტი დანაშაულის, რომელიც არ ყოფილა მაკვალიფიცირებელი გარემოება. უფრო მარტივად რომ ახსნათ, სასამართლომ განმარტა, რომ არ იყენებს დანიელის და გურამის მიმართ შეღავათებს, იმიტომ რომ რაღაც კონტექსტით ხასიათდება, თუმცა ეს კონტექსტი ნახსენები არ ყოფილა არასდროს არსად, მათ შორის პროკურატურის ბრალის დადგენილებაში. ბუნებრივია ამგვარი მოტივაციით მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც არ ეყრდნობა საქმის ფაქტობრივ და სამართლებრივ გარემოებებს, ექვემდებარება გასაჩივრებას. ჩვენ ამ რესურსზე მას შემდეგ, რაც ოჯახთან გავუვლით კონსულტაციას და ჩვენი მხრიდან განემარტებათ სამართლებრივი მოქმედების შესაძლებლობები, მათ შორის მივიღებთ გადაწყვეტილებას მიღებული დღევანდელი განაჩენის გასაჩივრებასთან დაკავშირებით. სასჯელის ნაწილში შესაძლებელია ჩვენ მივიღოთ გადაწყვეტილება გასაჩივრებასთან დაკავშირებით, რაც შეეხება ბრალს და ბრალის აღიარებას. ბუნებრივია ჩვენ ბრალს ვაღიარებდით იმ ფორმით, რომელთაც ეს არსებობდა საქმის მასალებში. სასჯელის ნაწილში სისტემაცია ჩამოყალიბდა სახელმწიფო ქონების დაზიანებაო და ამის გამოც არ სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული ძალადობრივი ქმედებები მასობრივად ახერხებოდა. ხო, ამ ნაწილში თავისუფლებას მივცემ და განმარტავ, რომ მაშინ, როცა სასამართლო უთითებს იმგვარ გარემოებებზე, რაც არ არის საქმის მტკიცებულებითი და ფაქტობრივი აღწერილობის ნაწილი და თვითონ შემოაქვს ახალი მდგენელი, ბუნებრივია ეს საპროცესო კოდექსის დაშვება სცდება. ამას შევაფასებთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, მაშინ როცა ოჯახთან რაღაც შეთანხმებას მივაღწევთ, ამის პარალელურად ვეცდებით, რომ შევაფასოთ ადეკვატურად და მათ შორის ვისარგებლოთ ყველა შესაძლო სამართლებრივი მექანიზმით. მოკლედ ვთქვათ, დანიელთან დაკავშირებით ისაუბრეთ პროცესზე, მის ოჯახურ მდგომარეობასთან დაკავშირებით და იმ გამოწვევებზე, რაც ოჯახს აქვს. შეიძლება რომ აი ამ ფორმატში ვთქვათ. დანიელი არის 22 წლის ბიჭი, 3 წლის ბავშვის მამა, რომელიც სრულწლოვნების ასაკის მიღწევიდან მუშაობს ფიზიკურად მთელი ამ დროის განმავლობაში ერთი დღის ჩაგდების გარეშეც. მთელი ამ დროის განმავლობაში დანიელ მომლაძისგან რაც ვიცით ის არის, რომ 3 წლის შვილს და ოჯახს არჩენს. იყო ერთადერთი ადამიანი ოჯახს მარჩენალი. ამ დროის განმავლობაში, მისი ცხოვრების განმავლობაში არასოდეს ყოფილა ნასამართლოები. არასოდეს არანაირ ადმინისტრაციული სახთელიც კი მსგავსი და კონტექსტუალურად დაკავშირებული მოქმედებებისთვის არ ქონია დანიელს. წარდგენილი ბრალდება იყო იზოლირებული მოქმედება ერთ დღესთან დაკავშირებით. ერთი დღის განმავლობაში ჩადენილი მოქმედება, ასე რომ არავითარ განმეორებით სისტემურ და თვისობრივ დანაშაულზე აქ საუბარი არ არის და იდეურ დანაშაულზე. ის განმარტეთ, უდაოდ გავხადეთ მტკიცებულებები, იმიტომ რომ ზუსტად ამაზე უთითებდნენ ისინი.